Sagaunshi dobisa, dghevandeli konsiliumis tserebi arian Khalbatonin Gugeshashvili da Batonin Malkhatstopuria. Ძალიან საინტერესო და ჭკუას აკითხავი ხალხი. Ძალიან საინტერესო და მოულოდნელი მოვლენების მომსწრენი ვართ. Კალეიდოსკოპის სტაფით ვითარდება მოვლენები და იმ ვინმე მესხი მელექსის არ იყოს ტარიელი რეონება ავთანდილს, თუცა არა ტარიელი რეონება ავთანდილს, ავთანდილი რეონება როსტევანს, რომ ბევრი რამ ხდება ხორაციო მიწადაზეცად, რაც ამ სოფლის ბრძენ სიზმრადაც არ მოლანდებია, თუ ეს ნამდვილად ესე გვეფსავსთან არის და აი ამ გუშინ ევროპის საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ბატონი რიკარდო მილიორი გამოვიდა და ბრძანა, რომ აი მოვისმინოთ რა ბრძანა. There is a little part of Leninism in this election. Ცოტა ლენინიზმი ეს საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. ეს იგი გაარცაცი არცაცხელად შეუბატონებოდა გააქანა და ლენინიზმიაო, ესე იგი ამ საარჩევნო კამპანიაშიო. Და ის იყო ჩვენ ამის გაანალიზებას და ვფიქრობდით ეს საზოგადოება და დღეს ესე იგი მიიღო პასუხი ისეთი როგორც ეკუთვნის პარტიის ისტორიის უცოდინას და თანამდებობისთვის შეუფერებელს. ესეც მოვისმინოთ. Марионетების დახმარებით ცდილობს აღადგინოს კონტროლი. Თომას ვინმე ეძახის ლენინეს? Მაინც ეს ლენინიზმი. Ხერხული გამოთქმა ჩემ გეთახმებით, გამოთქმა აბსოლუტურად უადგილო თემაშია, თუ ასე მოიხსენია ვინმე მომს თქვენგან ისმენ და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ეს ტერმინი გამოიყენეს, მაგრამ აბსოლუტურად ამას არ ვეთახმები. ეს როლი სისულელი და ის გამომთქმელის мотиваციას დავაყენებდი კითხვის ნიშნის მეში. ლენინიზმი ან კარგად არ იცის რა არის? Amitor amis istoriuli faktebi arseoben Leninizmi nishnos ara tavisupal kveqanas aranair shejibrebit tunarianobas sitqis tavisupulebis absolutot arqopnas da politikuri oponentebis pirdapir dakhvebas mas tu ase shtavis igadarche sakartveloze es adamiani ujobesi agarebas asambleis prezidentsiis saubari araus mishveloba sisulele sisulelia nebismeri adamianistan epiradat amas eseo გაბატონო, ნუ ახლა რას ვიზამთ? ახლა მინისტრი ამბობს, რომ იყვიან და კანონია მინისტრის სიტყვა. ახლა უტოს საპარლამენტო თავმჯდომარეზეა ლაპარაკიო და არ აქვს შეხედულება სისულელე სისულელეა. ახლა ამ კაც რო უყურებ ჩვენ ბატონ რიკარდოს, кайწრე, кай სამსახური ქონდა ავტორიტეტი თავის ქვეყანაში, ჩამოვიდა მერე ჩვენთან უყურა ამ ფათაცვენას, ეს ანტიპეპლაობას, ზონდერების ვარჯიშს, ალისტრახოდა ხა ბოლო-ბოლო და გასულელდა კაცი ახლა. Ну, ახლა ბევრი სარ იყო მოსალოდნელი, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა? გავს ის კაცი მაინც და მაინც სულელს? რაღაცა შარში არ ყოფთეთ თავს ახლა ჩვენ ასეთი საუბრებით? ლენინიზმი კარგი შეფასება გააკეთა. ახლა მე ცოტა ისე უპასუხებ. კარგი შეფასება გააკეთა. მომეწონა, მე სიამოვნა ის, რომ ამდე ხანს რაღაც პასიურობდნენ და როგორც იქნა ჩამოვიდნენ და რაღაც შეფასება გააკეთეს. და ერთი მე ვიტყოდი, რომ ცოტა ლენინიზმი არა, ბევრი ლენინიზმია. ამ განსაკუთრებით წინასაარჩევნო კამპანიაში ბევრი ლენინიზმია. იმედი მაქვს ახლა ეს ნაციონალების ტელესახეები, რომლებსაც ყოველ საღამოს ხედავთ ხოლმე დებატებში და ყველაფერს საკამათოდ ხდიან, ყველა უბრალო სრულიად უბრალო თითქოს და სრულიად რომ არ ეგონდებარება კამაც და განხილვას ისეთ ფაქტებსაც საკამათოდ ხდიან, თუნდაც დაუშვათ მიტინგზე შეიკრიბა თუ არა ხალხი იყო თუ არა ხალხის რა. ალბათ ლენინიზმი მის დონის ზონვას არ დაიწყებენ ახლა ეს რომ ცოტა ლენინიზმი თქვა და ეს უკვე კარგია და ცოტა მეტი ლენინიზმი რო ეთქვა ეს უფრო უარესი იქნებოდა და უშათავებად ლენინიზმის დონის ზონვას არ დაიწყებენ და ისე მიუდგებიან შეიძლება ალბათ უკვე სიგნალია შეიძლება უკვე მткиცე დადგებიან იმ თეზაზე რომ ეს კაცი ასულელი ან კორუპირებული მე მგონი ეს სიმაღლე დაიპყრეს და უკან ალბათ არ დაიხებენ ექსიმაღლა დაიპყრეს კი, მაგრამ მე აი
თქვენ გადაცემის დასაწყისში რო თავბრუდამხვევის სისწრაფით ვითარდება მოვლენები. ის რაც განაცხადეს მათ რომ ლენინიზმია წინა საარჩევნო კამპანიაში, ეს ცალკე რაღაცა არის და ის რაც უპასუხა კიდევ დაუშვათ კულტურის მინისტრმა დღეს და შეფასება, ეს კიდევ სხვა დიდი მოვლენა არის. Da, მე მგონი ისიც ყურადღების ღირსია. Mati შეფასება ცალკე და ცაცაკი ხომ არ შევაფასოთ მეთქი აი ამას ხავას ძალიან ნუ ამ ფონზე დღეს რაც კულტურის მინისტრმა შეფასება გაატარა ძალიან გააკეთა ძალიან ნუ გავატარებთ იმას რაც მათ გააკეთეს შეფასება ის თავის წონის არის კიდე ამ შეფასებას თან დაკავშირებით ესეთი ვითარება შეგო რა შეიძლება სტალინიზმიც გაიჩალიჩონ ახლა თუ ესეთი შეფასებები გაგძელეს მაგრამ კითხავ მაგრამ და ეს მინდა როგორ ფიქრობ ახლა ჩვენ ხუმრობის გარეშე უნდა ვთქვათ რომ ჩვენ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა ჩვენს გეოპოლიტიკურ ვითარებაში ჩრდილოეთიდან რა ვითარება გვაქვს ყველა მეცის და ხა რეალურად გვაწყობს ახლა ჩვენ მეორე ფრონტის გახსნა და ასეთი როყიო საუბარი ვიცით ახლა ეს შეკითხვა თუ იმ კონტექსში გამიხილავთ რომ სააკაშვილი არის საქართველოს არ გვაწყობს რა თქმა უნდა მაგრამ მე უკვე ვთვლი რომ სააკაშვილი არის საქართველოს წარსული და მეორე ფრონტი უკვე იმ ძალის მიმართ არის მიმართული ეს დასავლური მეორე ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტი რომელიც წამსვლელი არის და ნუ რეალურად არც ერთ პარამეტრში არავის ინტერესი აღარ ჩდება ეს როგორც ცივილიზებული დასავლური სამყაროა ესე ქართველი ხალხი ეხლა რაც შეეხება თქვენ სტალინიზმი და ლენინიზმი ეს ესეთ ის გააკეთეთ და ეს ადამიანი ნუ სულელად მონათლა ერთმა ჩვენმა განათლებულმა მინისტრმა მაგრამ მინდა თქვა რომ ეთქობა მართლა ძალიან ჭკვიანი და ძალიან ჩახედული არის იმიტომ რომ მან ეს განაცხადი გააკეთა აი ბოლო სააკაშვილის გამოსვლების პერიოდში მას რო სტალინის რო ახსენებთ მას 26 მაისს მერე გააკეთებინა მაშინ სტალინის სიხმარდა დღესდღეობით რაც ხდება ესაც მინდა ლენინიზმი ანუ წინა საარჩევნო კომპანია ალბათ რაც საქართველოს ხდება ის არც არ ხდება ადამიანმა გამოაცხადა ყველა ხალხის მტრად ვინც არ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი პირდაპირ დაუფარავად და ნუ როგორ უნდა დაამარცხონ და როგორ უნდა გადაუარონ და ეს აუცილებელია და ეს აი გავიხსენოთ ლენინის პერიოდი რომ ის იმპერიალისტთან ბრძოლა იმპერიალიზმი ის ფაქტურად არავინ აღარ ებრძოდა რუსეთს ხო აღარ იყო რაღაც პერიოდი რომ აი რევოლუციის შემდეგ რუსეთი აქეთ ვიღაც პატარ-პატარა ერებს გვიპყრობდა ნუ ჩვენ მაგალითზე კავკასიის შუა აზიის ბალტიისპირეთი მოგვიანებით ომის მერე და არავინ რუსეთს არ ებრძოდა, მაგრამ აუცილებლად ჭირდებოდათ მტრის ხატი. დღესდღეობით სააკაშვილი სულ აი უბრალოდ გამოჩნდა რაღაც ძალები, რომლებიც იღებენ არჩევნებში მონაწილეობას. არა, მას არ შეუძლია კონკურენტულ გარემოში, დავნებოთ კონკურენტულ გარემოში, არა კონკურენტულ გარემოში, აი რასაც ჩადიან იმის ეს არ კმარა, საჭიროა რომ აუცილებლად მტერი იყოს ის რა და ეს არის წმინდა ლენინური იდეები რა რომ აი მტრის ხატი მუდმივობაში რომ იყოს მტრის ხატი. სტალინი უფრო მარტივად წვითავდა პრობლემებს როგორც 26 მაისს გადაწყვიტეს. ამიტომ ამ ადამიანის შეფასება ძალიან დროული და წმინდა საარჩევნო კომპანიის შემკური აი დავანებოთ თავი რომ ეს ჩაიდინეს ესე მოხდა ხალხი რა დღეშია დემოკრატია რა დღეშია ტელევიზია რა დღეშია ყველა წინა საარჩევნო სრულიად საკმარისია რა ხდება ეს რომ დაერქოს აი ერთადერთ შესაძლებელი სიტყვა აი კომუნიზმია ლენინიზმი უშუალოდ რა მე ეს ვთქვი არ ვიცი ხა და დინო აი ხა ჩვენ ამ განსაზღვრებაში და ჩვენ ხა რასაკვირველი აქ თუ ოდნა ხუმრობა გაერევა ეს ესე ვთქვათ ტრაგიკული ხუმრობაა ხა ჩვენ ხა ფერ სახუმაროთ საქმე არ გვაქვს მით უმეტეს თუ ჩვენ ვცხოვრობთ ამ რეალობაში ჩვენ არ ლაპარაკობთ ჩვენი პირადი ცხოვრება ჩვენ თავზეა ეს გადატანილი და ახლა პირდაპირ ვთქვათ ასეთი მსგავსი ამოდა მიახლოებული ბოლოს ესე იგი სადგაგონებათ ამ წერალ ბძანებით აი ესეთი მეტყველებით როგორც ვთქვა ჩვენი პრეზიდენტი მეტყველებს და როგორც ფეხლა ხომ მისმა მინისტრებას დაიწყეს ესე მეტყველება აბსოლუტურად ვიტყვით უპრაგმატოდ რა ცენაზე მოგადგება თქვათ იმას იტყვი მართალი გითხრათ ახლა აი ესე უცბად არსად არ მაგონდება რეალობაში შეიძლება მხატვრულ ლიტერატურაში და რაღაც კომედიაში ან რაღაც ის განსაკუთრებით არა მარტო მეტყველება მათი საქციელები განსაკუთრებით ახლა გუში რო უყურე პეპლის შესაძამლი ის რომ ჩაიარა მანქანამ და გაბოლა ეკაურობა და ეს მხოლოდ კომიკურ ფილმებში თუ შეიძლება მოხდეს უბრალოდ ის არის რომ ჩვენს პირად ცხოვრებას ეხება ეს უკვე და ამ
ამიტომ აღარ არის სასაცილო თუ არა. ძალიან აი ხანდახან ვიფიქრებ, რომ ვიყავთ სცენარისტები, ვინ უწერთ სცენარს. დავუშვათ ბლოგერები, მწერლები, ჰუმორისტები, ყველანი დაიღალენ უკვე ამ თემებზე რეაგირებით, ხუმრობებით, ყველაფრით. იმათ ყავთ ვიღაც ისეთი სცენარისტი, ზოგჯერ ვიფიქრებ, რომ რაღაც გენიალურ სცენარს უწერს, გენიალური კომედიის სცენარს უწერს, თუ რა არის ეს. ზოგჯერ ვფიქრობ, არილევად ფანტაზია. მე რეალურ პოლიტიკაში ესეთ რამეს ვერ ვიხსენებ ხლა უახლოეს ხანში, რომ გაიქნება წამოჭდა. ჩვენ ნახავთ ამ კადრებს, ხალხი ყველა ნახავთ და წარმოვიდგინოთ ხლა ამ კაცის მდგომარეობა. ის არის ნორმალური ადამიანია, ნორმალურ საზოგადოებაში მოქმედებს, ნორმალურ წესებსა და ტელევიზორის ჩართვა ალბათ და მოდის შეკრებილი ადამიანები და მანქანა და ბოლავს პეპლების სავალს. მაგრამ მე მართალი გითხრათ, კიდევ უფრო მეტად ჩემზე მოახდინა შთაბეჭდილება რამეც. ის რომ გაუშვა და რეგვენია, ვინც გაუშვა გასაგებია და გამოდია შემდეგ დამობერო. მავნებელია მაგ. ხო. იცით, მან ძალიან საინტერესო რაღაცა მოხდა რა, ეხლა იქ ადგილობრივ დონეზე გადაწყდა, რა მონეხა სააკაშვილი იჯდა და პეპლების საწამლავი გაუშვით. 13-ს თუ კამერები არის, თორე ეხლა იმაზე რომ არიკადრებს, ეს ცოტა სასაცილო იქნება, რომ რამეს არიკადრებს. და მო ვიღაცა ინიციატივა გამოიჩინა, გადაწყვიტა რომ ამისთვის აუცილებლად დაწინაურდება სამსახურში, რომ აი მაგარი რამე ჩაატარა და ჩავარდა საგონებელში, იმიტომ რომ მოდით ახლა ცოტა შეიძლება გადა ახალი და კარგი მოიფიქრო. დიახდა, გადამეტებული გავდის, მაგრამ ნუ უზუსტად დაემთხვა ეხლანდელი ობამას განცხადება. როგორც კი ქიმიური იარაღი ხმარს, როგორც კი იხმარს ბაშარ ასადი იხმარს ქიმიური იარაღს, იმ წავსო დაუყოვნებლივ ჩა. ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ბაშარ ასადისგან ელოდენ ქიმიური იარაღის ხმარებას და აი საქართველოსი იხმარეს უკვე ქიმიური იარაღი. ხა რაც შეეხება ტერმინოლოგიას და პრეზიდენტის გამოთქმებს, იცით, ხა მე ვიცი, რომ ყველანაირად პრეზიდენტისთვის აი რაც არ უნდა ვაკეთო, ვარ მიუღებელი. ნუ ძალიან ცუდი წარსული მაქვს, ესე იგი ომის დროს, როდესაც ისინი გონიერად იქცეოდნენ და ცუდ ადგილებში ამედიოდნენ, ომში ვიყავი, თქვათ 9 აპრილს ვიყავი, ჩემი წარსული მაქვს, რომელიც მე მეამაყება, მაგათვის ცოტა ის არის და აგერ ხსავს ახლა ახალ ისტორიებს, რომ არამიძე რო წვეებს ვცვლი და მეც ვცვლიდი და ამატა ახლა ადრე, მარტო არამიძე ვცვლიდა და იმიტომ შევიდა მოქალაქეთა კავშირში, ახლა უკვე აღარ გაუძლო მათოში ცუნებას და ერთად ვცვლიდნენ თუნე. ნუ საინტერესო ისაა ეს ინფორმაციისთვის, რომ ხუები რომ გავცვალეთ მე და ზაქარიაშვილი არამიძე ინტერვიუ მისცა და მოვიდა გთხოვა რომ კარიერისთვის მინდა. არამიძეც არ ვცვლიდა ხუებს, ეს ისე პრეზიდენტი ამაზე შევჩერდა და გავაგზავნებთ ახლა რეკლამა ჩვენს ეთერში. გრძელდება კონსილიუმი, კონსილიუმის წევრები არიან დღეს ქალბატონი ნინო გოგეშაშვილი და ბატონი მალხაზ თოფურია. ჩვენ საუბრობთ ფაქტი პროცესზე, რამაც ესე იგი ფაქტურად გაასრულა დასავლეთ საქართველოსში, გასრულილო დასავლეთზე. რამდენიმე დღის წინ იყო ჩვენ ევროსაბჭოდან მისვენეთ, იქ მოხსენებლები გამოვიდნენ და საუბრობდნენ ძალიან ძიმე ვითარებაზე, რომელიც არის საქართველოსში წინა საარჩევნო პერიოდში იმ არათანაბარ პირობებზე, რომელიც არის ჩაყენებული ოპოზიცია. მაშინ აუხსნეს ჩვენმა კორუბძანეთ იმ ექსპერტებმა და ასე შემდეგ პოლიტიკოსებმა უთხრეს, რომ ესენიო მოსყიდულ მოსულელოები არიანო, ესე ვთქვა, ორი არჩევანი აქვთ ამ უცხოელებს. შემდეგ შეობატონო იყო ერთი ძალიან ასევე ძალიან საინტერესო, ერთხელ მე მინდა ვნახოთ ერთი ვიდეო რგოლი, სადაც ბატონი კორტნი გამოვიდა ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში. საქართველოში დღეს შექმნილი ვითარება ნათელია. პოლიტიკური ოპოზიცია რეპრესიებს განიცდის. დალუქულია მათი პირადი საბანკო ანგარიშებიც. ჩემთვის გაურკვეველია, რატომ არ აქვს ბიძინა ივანიშვილს დღემდე საქართველოს მოქალაქეობა, ან რატომ უნდა იხადოს მან დიდი რაოდენობით ჯარიმა. მინდა გავერკვე ყველაფერი ამაში, რაც ახლა ხდება საქართველოში დემოკრატიულ არჩევნებს საფრთხეს უქმნის. დასავლეთისთვის კი ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. თუ არჩევნები არასამართლიანად ჩატარდა, შეერთებული შტატები საქართველოსთან თანამშრომლობის ინტერესს დაკარგავს. Be more unrest in Georgia and in the West there could be a reduction of interest in Georgia. Three national networks are controlled by the government. საქართველოში სამძირითად ტელემაუწყებელს ხელისუფლება მთლიანად აკონტროლებს. დამოუკიდებელი მედია შეზღუდულია. ახახან Associated Press-მა დაბეჭდა მასალა, თუ როგორ დევნიან და აშირებენ ჟურნალისტებს საქართველოში. სიტუაცია ერთგვარად რუსეთისას გავს, სადაც პრაქტიკულად აღარ არსებობს თავისუფალი პრესა. ამ ყველაფერს საერთაშორისო საზოგადოება მკვეთრად ნეგატიურად აღიქვავს. This is a negative indication in the West. It's hard to tell when NATO
would be ready to accept. Ჯერჯერობით გაურკვეველია თუ როდის გახდება საქართველოს ნატოს წევრი. Საამისოდ ბევრი რამაა გასაკეთებელი თავდაპირველად უნდა გაარკვიოთ ურთიერთობა რუსეთის ფედერაციასთან. Შემდეგ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საკითხია გადასაწყვეტი. Ხოლო ქართული საჯარისო ნაწილების ერაყსა და ავღანეთში გაგზავნა საკმარისი არ არის. Უმთავრესი ქვეყანაში დემოკრატიული გარემო და ჯანსაღი ეკონომიკური რეფორმებია. დღევანდელი ქართული რეალობა კი ამის საშუალებას არ იძლევა. Ce nu spuneți americii să copilele să cartoleșii când văd tot eu. Raris, rasamops, să dăm ei niște cuvinte, am rasamops. Primul și el va prori tola, ritoricul a ceau martat. Meure, rato marit, zneli gasa gebi, nici este tot copil, asta este damar sulit sau obrops, este zalen gamostiri diplomate. Zneli gasa gebi. Hele suplimentis, zneli gasa gebi. Zneli gasa gebi, arat cuma unda, gerti im Ina tu când știi că tu zici totul că mă rog bisericul am dăm și am îndeajese tiram de dăm atorom, eclab tu răgat orșabat ce am avut în esenim gane, ha orșab răgat orid grei gane nac. Nu vom ceata meti, nu? Ha, eclab, მოუწევთ ალბათ რომ იმ მინისტრის ნათქვამიან ამოჯერან ან რაღაცა რას უზავენ ძალიან მაინტერესებს ეს ეხლა შემდგომი რა იქნება თვითონ იმათი შეფასება თვითონ ამათი შეფასებები და ამათი რეაქციები ხარიხართან დააბი თუ დაემართათ 2-3 დღეში არ ვიცი და რას ნიშნავდა ეგ შეფასება დაუშვათ რომ სისულელია რას უზავენ ეხლა თუნდაც მათი ექსპერტები თუნდაც თვითონ Prezidenti, tundat sa ies șempasebule, ძალიან მაინტერესებს და საინტერესო საღამო და ხვალინდელი დღე გოლის მე მახსენდება რომ ესეთი მითი кайხანი მუსირებდა საქართველოში ორი რუსეთის შესახებ ცუდი და კარგი რუსეთი რა უკვე ახალ სტადიაში გადავედი ცუდი და კარგი ამერიკა რა ნუ ეუთოც ხო ნუ ცუდი ეუთო და კარგი ეუთო რა იმიტომ რომ ზოგი თურმე იყიდება სხვა შორის ამას უკვე ეს პოლიტიკურ ტიპებს და ესე თქვა თანდაუის პირებს არ ალაპარაკებენ ეს ვითომ არასამთავრობოები რო ყავთ იმები იმის პირით უნდა გაჟღერდეს ეს იმიტომ ცოტა ძიმე სიტუაციაში არიან და არის კარგი ამერიკა ნუ კარგი ამერიკა ეს მეთი უბრაიზა რო აშენდა ამ საქართველოში და ნახევარი ბიუჯეტი მაგის ჯიბეში მიდიოდა კარგი ამერიკა არის ალბათ ის ჟირინოვსკი რო ყავთ მაკეინი ჩამოიყვანო ეხა წინა საარჩევნო და ალბათ იმ სურათებს რო იღებენ დაცვთან ერთად ესე დაატარებენ წინ და უკან და ეს იქნება კარგი ამერიკა და როდესაც ესეთი მოქმედი საპარლამენტო ორგანიზაციები ეუთო ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობითი და ეს ცუდი ამერიკელები არიან ეს ახალი მითი არის და ნუ სხვა გამოსავალი აღარ აქვთ ადრე იყო ცალსახად რომ ამერიკა და რუსეთი ნუ პირველი ამათი სტადია ეხა უკვე გადადიან აი ბოლო სტადიაში ცუდი და კარგი ამერიკა როგორც იყო ცუდი და კარგი რუსეთი რა ვინ დაიწყო ომი, როგორ შეიძლება დასვას ქართველმა ადამიანმა? ბატონ პრეზიდენტს მინდა შევახსენო. ყველა მისი კოორდინატორი, რომელიც შეხვედრების ჩასასვლელად დარბიან. დარბიან ამ შეკითხვით, ვინ დაიწყო ომი? Anu, ai, am შეურაცხყოფით, მან გალანძღა აბსოლუტურად ყველა კოორდინატორი რა. Ვინ დაიწყო ომი? ერთადერთი შეკითხვა და ომის დროს ადიხავი კიდე ეს მაგარი შეკითხვა აქვს. გოდერძი ჩოხელის ცოლსაც მიადგენ, შენი ხმარი სადიყო ომის დროსო? Ну, აი ეს უკვე საერთოდ ყოველგვარ სამსახურია საერთოდ ამ თამა ეს არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ გაგრძელებასთან დაკავშირებით მაინც ესე შეიძლება იყოს, თუ ამას ესე ვთქვათ, მიეცა ღია რეაქცია ევროპიდან, იმიტომ რომ ეს მაინც სერიოზული გასვლაა წითელ ხაზებს იქით, თუ მიეცა ღია რეაქცია, მაშინ ჩვენ შეიძლება ესე ვთქვათ, ვისმინოთ სააკაშვილის ბუშტის ბრახუნი და როგორ გაბედა მისმა მინისტრმა ესეთი თქვა, თუ არა და ესე ვთქვათ, ჩაივლის, თუმცა ეს ჩაივლის აგდროებით, ზოგადად ეს არ ჩაივლის, იმიტომ რომ ჩვენ შე
შევდივართ თანდათან ასე ვთქვათ შევდივართ ასეთ ფაზაში რომ აღარ გვაინტერესებს ევროპა შენ მაინც და მაინც ასე თქვი ჩვენ ესეთი მაგრები ვართ მაგრამ დაუბრუნდეთ ამ ამერიკის ყოფილი ელჩის სიტყვას რომელიც უკვე ძალიან მისხალ საუბრობს საუბრობს ობ ოპოზიციას ესე იგი უღადაღებენ და არ საშუალება საუბრობს ტელეახლებზე საუბრობს ხელისუფლების მიერ ასე ვთქვათ და ასე შემდეგ და ეხლა ბარემ ერთი რაღაცაც მინდა გუშინ გამოქვეყნდა ძალიან საინტერესო ტაიმში ის მე მგონი ტელევიზიაზეც გააშუქა და საღამოს ნუ ცოტა გვიან თუ ეხლა ამ წუთში არდებს გვიან საღამოს დადებს ფორიმ პრესზე ქალბატონი თეონა გეგელია ძალიან საინტერესო წერილია ტაიმსი ეხლა როგორმე ვთქვათ შეიძლება ჩვენი ჩინოვნიკები არაფასებენ მაგრამ ბრიტანეთში ესე ვთქვათ არ არის ლამიტარი ხელწამოს რაღრავი გაზეთი მსოფლიოში რო კლიმატს ქნის ის გაზეთია და აქ სულ რამოდენიმე წინადაც გეტყვით რომ იწყება ძალიან ამ მჭახე ფრაზით და იხსენებენ რუზველტის ცნობილ სიტყვას ვიღაცის მიმართ დათქვას რომ მართალია ზაღლიშვილია მაგრამ ჩვენი ზაღლიშვილია და ამგვარმა მიდგომამო ლიდერების მიმართ რომელიც დემოკრატობა და თამაშობენო არ გაამართლაო და ამან გამოიწვია დემოკრატიის მიმართ ნიჰილიზმიო და მოკლედ ძალიან პირდაპირ ძალიან პირდაპირ ესე პირდაპირ სიტყვა სიტყვით წერენ ყველა შეულიეს დახოს რომ სააკაშვილი მოწავიდეს ამ ორი ვადის შემდეგ და ჩვენ ამას ვერ მოვითმენთ და არ მოგვეწოდება ძალიან ის თუ პუტინის გზას დაადგებავ არა და რეალურად რა პროცესს უყურებთ რა პროცესი მიდიშვით პუტინიზაცია თუ ლენინიზაცია არჩევანი ესეთი გვაქვს ერთი მეორეს არ გამორიცხავს ბატონო ცოტა ლენინიზაცია მომეწონა თქვენი შეფასება დიდი ლენინიზაცია არ იყო იტყვიან სრულ ყოფილი ლენინიზაცია არის და დავაწავა ლენინიზაციის დონეზე აი ნებისმიერ მათ ექსპერტს თუ ჩაეძიება ვინმე რა იყო ამ შეფასებაში ამაზე დავაწავა აუცილებლად რომ დონე ცოტა ლენინიზაციას არ აუშავს მთავარია ბევრი ლენინიზაცია არ წავიდეს ეს მომავალი სიამოვნებები წინა გვაქვს კიდევ ამასთან დაკავშირებით მე ესე იგი ვხედავ ისეთ სურათს რომ მე მგონი ჩვენი პრეზიდენტი ის რომ არჩევნების გლობალური გაყალბებისთვის ემზადება ეს ყველა ნიშანი სახეზია გლობალური უპრეცედენტო გაყალბებისთვის და წინამეთოდებს გაყალბების წინამეთოდებს დაამატეს ახალი მეთოდები და მობილიზება გაუკეთეს ყველაფერს ამისთვის ის რომ ქართველი ხალხის აზრის უგულებელ ყოფისთვის ემზადებიან გლობალურად ეს სახე ყველა ნიშანი სახეზია და ის რომ დასავლეთის აზრის უგულებელ ყოფისთვისაც ემზადებიან ეს აგერ ნახეთ რაც იყო პატარ-პატარა ნიშნები რა თქმა უნდა ეს კულტურის მინისტრი ახლა თავისით არ განაცხადებდა ამას დარწმუნებული ვარ ხო ესეთი განწყობა არის ეტყობა ესე იგი ყველა ნიშანი სახეზია იმის რომ გლობალურ გაყალბებას აპირებენ და არავისი ანგარიშის გაწევისთვის მზად აღარ არიან თუ კი საქმე საქმეზე მიდგა მალხაზ შენ ეს თუ ჩიჩურ რეკლამაზე გავდივართ მაგრამ ანამდე კითხო შენ ახლა უმი გამოვლილი გაქვს ეს ყველაფერი გინახავს და ფაქტურად ის ვისთვისაც პოლიტიკა სატლიკინოა შენ კისერზე გადაიარა ხა რეალურად არ გვინა თავდაბლობა და როგორ ფიქრობთ რა ჩვენ მზათა ვართ საქართველოს ხა მზათ არის რომ დასავლეთთან აი ესე აუქრიოთ ხელ და უთხრათ რომ არ გვაინტერესებს შენი აზრი და ესე ვაშკაცური ჟესტით უთხრათ რომ თქვენ სულელები ხართ თქვენი აზრი არ გვაინტერესებს ეცეთ საქართველოს ისო ხელისუფლებას გულისხმობთ გულისხმობთ რა საგულველია არანაირად არაფერს ვზათ არ არის იმიტომ რომ ამისთვის საქართველოს გულისხმობ არ მეშლება რა შეთქვი მაგრამ სამწუხაროდ ისე ხომ არის საქართველოს მოსახლეობა ზღავს შემდეგ აი ესეთი რიტორიკის შემდეგ გეთახმებით აუცილებლად მაგრამ ეხა არ უნდა დავისაჯოთ თქვათ იმისთვის თელიერი რაც ხდება სანქციებს მიიღებენ თუ რაღაცა იქნება ეს ხო ნუ ისე რომ თქვათ რომ ეხა რაღაც ჩართული ვართ ამ ქვეყნის იკეთეთ ჩემთვის სულ ერთია ხარ პიროვნულად ვიძახი და ჩემი ოჯახისთვის რა სანქციებს მიიღებენ იმიტომ რომ არაფერს და ეს საუბედუროდ საქართველოს 80% ამ მდგომარეობაში ხარ რაც გინდა იძახო რომ 10% გვაქვს უმუშევრობა და უმუშევრობას უსწრებთ ყველაზე წინ დგევართ ყველაზე ბოლო ადგილზე დგევართ რა და ხა ეს სანქციები ისევ და ისევ მათი ბიზნესებისთვის და მათ წამყვანი მე არ იქნება მოსახლეობაზე დიდ მაგრამ არ გონია აქამდე მივიდეს საქმე იმიტომ რომ სანაცვლოდ როდესაც მიდიხარ რაღაც ესეთ კონფრონტაციაზე დასავლეთთან ხო
თქვათ არაბული ლიდერები იქ ყოველთვის აქვთ რაღაც მესამე ქვეყანა რომელიც აი ორჭოფობს იმათ ამ თავრობის შემთხვევაში იცით მე ესეთ ქვეყანა იქ ხართ ესეთი ჟარგონი რო იყვა რომ დიდი ტურები ვერ დაიჭირეს არა ვერა რა თქმა უნდა და ცუდად თავდება ყოველთვის და ესაც ცუდად რა იმედია კარგად დამთავრდება რა მართვისაც კაი ესე დავთორნე კლავა გავწვიტოთ ამ კაი სიტყვაზე და დეკლავის შემდეგ დავბრუნდებით გრძელდება კონსილიუმი, ქალბატონ დინო გოგიშაშვილი და ბატონი ბალხასტოფური არიან ჩვენი სტუმრები და ჩვენ საუბრობთ ლენინიზმზე და ესეთ პრობლემატიკაზე საუბრობთ არჩევნებამდე 38 დღით ადრე და ქალბატონ დინო ხომ ფიქრობდი რეკლამის დროს თქვენ ბრძანეთ რომ ერთადერთი არ დავეთანხმებოდიოთ ვარცხნები რომ ცოტა ლენინიზმი კი არა ბევრი ლენინიზმი ახლა და ეხა ძალიან უნდა შეგეცნა უნდა გუთქო ვერ გეტყვით ეხა ცოტა ბევრი რა ხარისხზე შეიძლება დავა მაგრამ აი ლენინიზმის რა ძირითად პოსტულატებს გაგონებთ რა პრინციპებს ჩვენ ქვეყანაში ხო რა ხდება თუ უბრალოდ ესე არ მოგწონს და ვერ გეტყვით ცუდი ხარ არა არ მოგწონს იცით რა დაუშვათ ჩვენ თუ არ მოგწონს ან მე თუ ხდები მომხრეს ხვისი და არა ამისი, ამას განაპირობებს თვითონ მათი საქციელი, არ განაპირობებს პოლიტიკური ოპონენტის საქციელი. მე თუ დავშოთ ძალაუნებ, მე მომხრე კი არ ვარ. ამის შემხედვარე ვხდები უკვე მისი ოპონენტის თანამგრძნობი და მომხრე. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა ძალიან სწორი შეფასება გააკეთეს იმ თვალსაზრისით, რომ მიმართულება არის ამ საარჩევნო კამპანიის მიმართულება არის სწორედ პოლიტიკური ოპონენტის განადგურებისკენ არის მათი კამპანია მიმართული და არა პროგრამის გაცნობისკენ და არა თავიანთი საქმიანობის გაცნობისკენ პოლიტიკური ოპონენტის განადგურებისკენ კონკრეტულად ამ დღეებში ეს ლენინიზმია და ყველა ხერხია ნახმარი ამისთვის კონკრეტულად ამ დღეებში და ზოგადად მათი მმართველობის პერიოდში თუ ბელადომანია სრული თუნდაც ეს საყვირებული ბავშვებიდან დაწყებული პორტრეტები ლენინს უყვარდა ბავშვები სხვათა შორის ახლა გამახსენდა და სამაშო მაგის ბავშვები ბიშამეშას ძახილით ეს ესე იგი ლენინი და ბავშვები ეს მთელი ბავშვობა დაგვწერდა კი ბატონო და არა ზოგადად დიქტატორების ფისება მაგრამ აი ლენინისთან აქ ძალიან ბევრი საერთო რა იცით ნინო უგაცრავად ისე არა ის არის რა ქვია აი უშუალოდ ლენინიზმი იმიტომ რომ ეს ბავშვებთან სურათები ეს წონით ურჩევდა რომ სუბუქი ბავშვი ყოფილიყო ბებერ დიქტატორებს და ეს ცნობილია მთელ ევროპის დიქტატორულ ქვეყნებში ეს აღმოს ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნები იყო მაგრამ აი ლენინისთან საერთო არის მოდი სახეები ავიღოთ რა ფელიქს ედმუნდოვიჩ ძერჟინსკი აი ეს იყო ძირითადი ბოროტების შემსრულებელი ესე ვთქვათ ხო პოლონელი ადამიანი რომელიც პოლონეთში გასამართლებული იყო განსაკუთრებული სადისტური მკვლელობებისთვის რა ნუ ჩემსაც უფრო ადრეჯობდა გარდაცვლილიყო ხო და ეს ადამიანი ნუ გახდა ჩეკას мама ანუ ლენინის პირველი იდეების განხორციელებელი ხა უკაცრავად ჩვენ ხავს ბასიშვილი ქვეყანაში ჩვენ ხავს უდესიანი ქვეყანაში ხო გადავხედოთ იმათ ბიოგრაფიებს იმ ადამიანების ბიოგრაფიებს რომელიც კალაძეს დახვდა ხო ეხა რატო ფიქრობთ რომ მარტო იმ სოფლის ცხოვრებლებმა იციან რომ ის ყოფილი ვიღაც ციხიდან ახალი გამოყვანილი რეციდივისტი რომელსაც უთხრენო ციხეში აღარ მოხვდები და გვერდზე დაგვიდეგ და ისაც სიმართლისთვის სამშობლოსთვის რატო ფიქრობთ რომ მარტო ჩვენ ვიცით და დასავლეთში ეს ინფორმაციები არ არის თამინ ჯერ თუ შეფთხვაში ჩვენ რაც არ ვიცით ეს ინფორმაციები არის იმიტომ რომ თუნდაც სამხედრო თვალსაზრისით ამერიკელი სამხედროები ჩამოდიოდნენ აქ ისინი ტყუილად და ესე ყურადღებით რომ გისმენენ და თავს გიქნევენ და გვიცინიან არ ჩათვალოთ რომ ისინი მხოლოდ იმ ინფორმაციას ჯერდებიან რასაც ჩვენ განვიღებენ ხო ეს ხა ძალიან ძიმე ბრალდებების ვით გაომივიდა მაგრამ ფაქტი არის რა ფაქტი არის აგერ დაჩი საგურია სიდღეს გზაზე დახვდნენ ხა დიდი გამოცანა არ არის ჯერდება აი მაგალითად ესე თქვა რა ასქვია როცა პრეზიდენტი ამბობს ნებისმიერ ფასად არაფერი ამას ქვია ნებისმიერ ფასად ნებისმიერ ფასად ეს ძალიან მარტივი ის არის რა მიზანი ამართლებს თუ არა საშუალებას ნუ აი ესეთი აი ხა აი ძალიან საინტერესო მომენტი არის რა იცით აქ ვიყავი რა აი მომენტში უკვე აღარ ვიყავი აქა რა და მანამდე შეხლა შემოხლა რომ მოხდა და ვერ იჭუბეს იმიტომ რომ ელოდებოდნენ დამატებით ძალებს სანამ დამატებითი ძალები არ მიიღეს ყველა ჩასახლებიდან სხვა შორის იმ ჩასახლებებიდან რომელიც ციმბილით მოვიარეთ და იმ ბიჭებს ვერ საუბრეთ და მშვიდობიანად დავასრულეთ რა საუბარი აი მართლა ვიძახით და საინტერესო რა ხდება ეს ადამიანები აი ეს აგრესიული ადამიანები
მანამდე არ არიან აგრესიულები, სანამ ზარი არ გაკეთდება, როდესაც დაელაპარაკებოდი უკვე დაწყნარდება რუსი აგენტი გეძარა რუსი სადიყავი ომის დროს პასუხს მიიღებდა სადიყავი ომის დროს იყო გიაყარყარა ხო არა გიასო ხედავდა ვეღარ ბედავდა სხვა ჩვენს ეგ ძალიან საინტერესო მომენტი იყო გიასო და აი როდესაც გავედით მაშინ დაატყდა ეს ამბავი და მაშველი ძალა მოვიდა თან ეს მითი შეიქმნა რომ ეს არის კლიენტ კარალეთს კარალეთს ჩასახლების მოსახლეობა ტყუილი ეს არის ნაკრები ბასიშვილმა ნაკრები გააკეთა სანამ ყოთითონაც იქვე აღშორი ახლო მოვიდა სანამ სუყელა აშეყარა ანუ რა ცით თელ საქართველოსში არის ეს და იგივე სიტუაცია ეს კარალეთის ჩასახლება იქნება თუ ვაკის ყველაზე ელიტარული დასახლება ხო ყველგან არის ერთ სიტუაცია რა სადღაც 70-80%-ისთვის მიუღებელია უკვე არსებული ხელისუფლება მისთვისაც მიუღებელია დამღლელია უკვე აღარ შეიძლება იცით ამერიკელები სულელები კი არ არიან და დემოკრატიული ქვეყნები ორი ვადა რო აქვს აღარ ეს სულელი არ მარტო ევროპელები არიან ვეჭ ხარებ ბალხას ესე ამერიკელებსაც წინა აქვს ყველაფერი არა ნუ ხარო ეჭვმეპარება რომ ვინაც პრეზიდენტმა მესამე ჯერ მოინდობოს და რაღაც კონსტიტუცია შეცვალოს და აი მე სულესავო ბეუთო ხარ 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 ასალი ამერიკელი ხო და ისეთი მომენტი დგება იცით რომ აი ისეთი მომენტი დგება რომ რამდენადაც დადებითი პრეზიდენტი არ უნდა იყოს აი ეს ორი წელი აღმავლობის ხანას ჩაატარა ხო უკვე რაღაცა ეს 8 წელი გადის 10 წელი გადის ხო უკვე რაღაცა ეშვება სუსტდება ახალი სისხლია საჭირო და სულ იდეალური ყოფილიყო სააკაშვილი ხო და ნეტა ყოფილიყო რა მართლა ახალი სისხლი არის უკვე ქვეყანაში საჭირო რა გამოსაშვები არა უღუნთ რა ახალი სისხლი ენერგიულ სისხლის ხო რა და აღარ შეიძლება ეს გაცვეთილი სახეები რამდენი წელი შეიძლება ეხა მიშა მაჭავარიას და გოგორიშვილის ხელის მოწერაზე იყოს დამოკიდებული საქართველოს არჩევნა ხო აღარ შეიძლება რა რა აზროვნებით ახალი სისხლის მაგივრად ახალი აზროვნებით დავარქვა იმიტომ რომ ერთ კითხავ აი ვარ თქვა მაინც ეს ლენინიზმის ხარისხსმა ესე თქვენ შემიყოლია და ამიყოლია და მეორე ხრივ ახლა არის რაღაც დემოკრატიის ნიშნები სული ლენინიზმის არ არის ამას თუ დაუკარგავთ ახლა ხელისუფლებას არ არის სული ლენინიზმი მართლაც მოვა ახლა ვიღაც ექსპერტი და შეგვარწყვეს ეს ხო არ არის ისო რაც 24-ში ხდებოდა თუ წეკი იყო ნეპის პერიოდების მაგრამ ხო არ არის რაღაც ჰიბრიდული ლენინიზმი აი მაგრამ იმ კაცმა სწორად თქვა ხოთაშვილი ცოტა ოდენი არის და მე მგონი ცოტა ვიჩქარეთ იმის სულიად გამოცხადება ცოტა ოდენი ლენინიზმიაო თქვა ცოტა ოდენი თვითონ ცოტა ოდენი სიტყვა მე არ მაგმაყოფილებს და ეხლა იმათ ლენინიზმი არ აკმაყოფილებს მე ცოტა ოდენი არ მაგმაყოფილებს იმიტომ რომ ბევრად მეტ ლენინიზმს ხედავ ბატონოსიკო აი ამ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ შედარებისთვის და დაახლოებით ესე თქვა ცოტა აბსურდული ყოფაქცევის არისო ცოტა აბსურდული ცოტა თიაბსურდული ყოფაქცევისო ესე თქვის ბატონო ეხლა ლენინიზმის შედარება დღეს ეხლა ევროპისკენ რომ მიდიხარ იქ არის შეთვის დიაგნოზი პოლიტიკური რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და ეს აი თქვენ მკითხეთ რომ რუსია ნიშნები ახლა მე ეს კარგად არ ჩამომეყალიბები არ მიფიქრია ამაზე მაგრამ საყოველთაო პრივატიზება ყველაფრის მე გულისხმობ მენტალურ დონეზე აი ბავშვებზე ველაპარაკეთ უკვე რომლებიც მიშა სკანდირებენ ეს რატომ უნდა ქსიამოვნებდეს როცა შენ სახელს იძახიან ბავშვები ან საერთოდ ვინმე ხო სიმღერები ბავშვების ხო და ეს ნაძალადევის სკანდირება ემოციური ახლა ყოველთვის ეტყობა მიტინგს რომ გადახედავ მოდის თუ არა წრფელი ემოცია იქედან ნაძალადევის სკანდირება და ყველაფერში ცეცება ამ იდეოლოგიური საცეცების აი ახლა გამახსენდა რომ ამ ბოლო დღეებში ესეთი ფაქტი მოხდა რომ ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორი განთავისუფლეს ქალბატონი ლელა რაზიკაშვილი ეს რაში ჭირდებათ აი ფიქრობ თავს იმდრო ვერ ხვდები რაში ჭირდებათ ეს რომ და მე მგონი აგვისტოს ბოლოს აპირებენ რომ თავისი ვაჟეობა ჩაატარონ უკვე ხო ჩატარდა ვაჟეობა როდესაც არის და თავისი ვაჟეობა ჩაატარონ რაში ჭირდებათ ეს არ მესმის კარგი ლექსების თქმა რო უყვარს და ვაჟას რო წარმოთქვა ზეპირად და უშეცდომოდ ეს გავიგეთ მაგრამ მე ეხლა რო უყურებ კულტურის ძეგლებისადმი ამათ მიდგომას ეხლა შეშოფ რო იქ ვაჟას ქოხში რო რემონტი არ ჩაატარონ ან რაღაც ბელუქსისავე ჯი არ დადგანან ვაჟას ჩონგური რო კიდია იქ ფენდერის გიტარა არ დაკიდონ ან რაღაც ისეთია რაღაცა გავიდეთ და გავაგზავნოთ შემდეგ საუბარი რეკლამა ეთერში რაზიკაში
გრძელდება კონსულტება, ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონ ნინო გოგიშაშვილი და მალხაზ თოფურია. ჩვენ საუბრობთ, ასე იგი, და ლენინიზმზე. აი, რეკლამაშიც გადიოდა, ესე ვთქვათ, ეს ნაციონალური დოჩილელები ჩვენთან არის ყველაზე, ესე ვთქვათ, მდიდარი უპოვარი ადამიანების განუწყვეტლივ ტრიალებს ეს თემა. ამას ლენინისთან არა კავშირი, რომ ესე იგი არა აქვთ კაპიკი ფული და 60-45000 შეაქვთ პარტიის ანგარიშზე. ეს სასაკვირველი არა, ეს არც თაღლითობა, არც ლენინიზმი, ეს არის პროგრესი. Nu, eha, ești tu, eha, ucvat, rato, gamah, se da, arvici, am gata, s-o urebdi, mara. Pirul lecție, ai Leninistan, dacă aș fi rebdi, tau, ucvat, mati, mit, goma, religii, sadmi, da. Eha, nu, arat, sadre, cu ese, arastori, azri, gaucele, vul, egeni, jehovele, biari, nu, arana, jehovele, biari, nu, sa e tot acet religii, sa urmat, gele, biari, da, nu, ne bi smier, religia, i kneba, misare, bi rumel, smat, probleme, sa se ugnista, bi urebeli, rumel, smat, probleme, se ugnista. Arsebuli religie, rad sa catolușii aris, ho, garda im zaam feministura biroaris, ha, isa, tetrime, bitruda diana, tietruda, hola mi uhebeli aris, ra isa, rogot, som curis, grigorianului, ase, catul martmai de bluri, mitru, ca șegu, imas, ta tolda huciului, ucuro, imas, rad cu ecana și hteveha. Constantin Egam sa hurdea, nu, rusavel sa ambul rus, a înceat si dada. Constantin Egam sa hurdea, arasa de sarmo, ca magalitate, didostai sa magiuna zgulis, ho, imitru, nu, ica eclesis gaulena, uzlieresi, არის ნუ კარგად ჩასტა ხა სქელია სქელია ხო ნუ იმას ხო და ნახატებიანი არ არის კიდე არ გომექცა ეკითხა და ეთვალიერები და ხო და იცით აი ლენინიზმის პირველი ოპიუმ დლანარო და ნუ უკვე ვიცით რომ რელიგია ოპიუმი არის და ნუ რაღაც სიმბოლური სახით კომუნისტებმა მაინც დატოვეს ხო რაღაცნაირად დაახლოებით ეგეთი სიტუაცია არის ხა ვიგებთ რომ ერთადერთ ვიღაც გაენათელია თუ ის ბატონი კალისტრატე არის ერთადერთი ნუ მეუფე რომელიც ყველაფერს იღებს თავის თავზე პატრიარქის მოვალეობასაც პირდაპირ და სულად არა რელიგიურად იქცევა მაგრამ ის მისაღებია დანიშნულ ყველა მამაო თითქმის ყველა მეუფე მიუღებელი არის განათლების სისტემა იცით ძალიან საინტერესო რაღაცა ხდება ეს დაბეზღების ინსტიტუტის განვითარება პავლიკ მაროზოვების წარმოშობა ხო ეხლა ვიღაცა ქლის რო ესო დასავლეთთან შემოვიდაო და გაგახსენებთ ერთ გენიალურ ფილმს ქალის სურნელი რა და პაჩინოს გენიალური როლი, როდესაც საუბრობს, რომ აი ესო დამბეზღებელი, ამისგან კაცი არ გამოვა, ის არც სამშობლოს დაიცავს არაფერსო. აი ესო რომ იმას მეგობარი არ დააბეზღავდა, 10000 სტუდენტი დგება და ტაშ უკრავს. ეს არის ამერიკული სახე და რა ის სააკაშვილიო გვიხსნის, რომ დაბეზღება, აი ეს არის ლენინის სახე, ნამდვილი ლენინის სახე. არც ერთი ამერიკელი პოლიტიკოსი მეოძღეს იმპიჩმენტი აქვს და სიძულვილი აქვს. ვერ გამედავს თქვა 13-14 წლის ბავშვებს, უთხას ბუჩქებს შეძო ერთმანეთი ლოღმე თუ რა. მეოძღეს დამთავრებულია ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს მარტო ამას შეუძლია და რატომღაც ყველა აღიქვას რომ სააკაშვილი ასე ლაპარაკობს ეს ამერიკი ეს ამერიკიდან არ მოდის ეს მოდის მისი ფანტაზიებიდან ეს სრული სხვადასხვა მცნება არის დასავლეთ და სააკაშვილი რა ეს არის რაღაც აი ევროპული სახლი ქვია ეს თავხელიძე და გაბიანი ხო ნუ ბართლომეს ღამეებს ამართლებენ ეს ევროპული სახლი არის ინკვიზიციის პერიოდის ეს ადამიანები ესენი ევროპულ სახლთან არიან მარტო ინკვიზიციის პერიოდთან ახლოს ადამიანის დაწვას ამართლებენ ამაზე ღიმილით რა ვიცი სხვა შორის აი ერთი მომენტი არის კიდე ოპიუმზე გამახსე და დებატებს მე მირჩევნია რომ ყველა კანდიდატმა პრემიერის კანდიდატმა ესეთი საკითხი დავსვათ ქართულმა ერმა როგორც ნაციონალებმა ისე არან ნუ ნეიტრალურებმა ისე რომელიღაც პარტიის ყველა ლიდერმა გაიაროს ნარკოტესტირება აი ეს მიმაჩნია მე აუცილებლად მე როგორც ამოქცევას მჭირდება რომ გარანტირებულად არ მივცე ნარკომანს ხმარა ზე მახასბა ისეთი თქვა რომ მე ახლა რაღაც გარკვეულად ბიდოდეს პროვოკაციულად კიდე კითხვა დამესხა და ესე იგი რომ თქვენ ფეჩატი დაარტყა ლენინიზმია ეს და დამძიმე მე მგონი და თქვენ წმართალი ხართ ქონების ჩამორთმებებსაც და გაკულაკება ხდება სამიდან გამოყარება და ძალიან ძალიან ბევრ რამეს თუ დავამატებთ თუ ჩამოაყალიბებთ ეს ლენინიზმი კი არის საწუხაროდ მაგრამ ახლა მეორეა თუ ლენინიზმია მაგრამ მეორე ხრივ ჩვენ რატოღაც ევროპას ვიზახი და ევროპისკენ არ გვიდაო და ვინმე მგითხრათ ევროპისკენ ვიდივართ ეს ადამიანი მიდის სინგაპურისკენ და სინგაპურისკენ თუ მივდივართ დემოკრატიით კი უნდა გავეჯიბროთ ფინეთს დანიას რაც თქვენ გაქვთ ეს გადაწყვეტილი ჩვენ უნდა დემოკრატიით გავეჯიბროთ კორეას ირანს თურქმენეთს და ამ ესე იგი რო იყვიან ამ ჯგუფში ქვეჯგუფში თუ მოვაწყობთ ესე იგი დემოკრატიაში შეიძლება საპრიზო ადგილზე გავიდეთ. რამე ადგილზე შეიძლება გავიდეთ. კი ბატონო ასე იგი ამის წინ რატომ ვიხსენებდით ფინეთს ახლა მაგალითად? ამის წინ ვიხსენებდი ბავშვობიდან ახლა ჩვენ ისეთი თავობა ვართ რომ
სულ რაღაც თავისუფლებაზე ვოცნებობდით და სხვადასხვა ქვეყნების რაღაც დაუშვათ, იქა ორი ჯაზი გვიყვარდა, იქა ორი როკი გვიყვარდა, იქა ორი ჯინსი გვიყვარდა, იქა ორი რაღაც. ეს სინგაპურის რა გვინდოდა, რა როდის იყო სინგაპურს რა აქვს, ფიქრობდი და ვერ გავიხსენე. როდის იყო რომ სინგაპურისკენ მივისწრაფოდით, რატო აღმოჩნდა ახლა რომ დაუშვათ თითქოს მოიპოვეთ დამოუკიდებლობა ეროვნულ მოძრაობაში რაღაც თითქოს ქენით და უცბად აღმოჩნდა რომ თურმე სინგაპურისკენ მივისწრაფით. ეს საიდან მოვიდა, რა არის და ირკვევა რომ ის არის რომ თურმე იქ ხელისუფლებაა ხანგრძლივად და არის და არის 40 წლიანი ხელისუფლება იყო დაუშვათ და იმაზე ოცნებობს, იმის იდეალი აქვს, ხო? ხო, კიდევ რაღაც ხო, ცუდი დეტალებიც არის, ხო, მე სხვადასხვა ზონ კი რა ცხოვრობდი იქა და ადგილობრივი ესე იგი ეს არის ამისთვის საოცნებო მოდელი. სკოლაში არის პრაქტიკულად აღარ თუ არ ვცხელ 15% არის ადგილობრივი მოსახლეობა რისკენაც სკოლაში რომ დავდიოდის ესე ასე ვივარ ყველაფერმა ამან ნელ-ნელა გამოტეხა კიდევაც ახლა თავიდან შელამაზებული იყო თითქოს რაღაც დასავლური იდეალებით და ახლა უკვე გამოტეხა ძალიან რომ ღამაკლია გადავაბარო ვინმე ხელისუფლება ახალგაზრდებს მოუწოდა არავის გადააბაროთ ეს ხო აი ეს ძალიან სიმპათიური კაცი შენ როგორ მოწონა აი ეს ძალიან სიმპათიური კაცი რო ჩამოვიდა აქა და გვიყურა ორი დღე მართალი ასაკშია მაგრამ ბავშვბანო თქვა რომ მეფეში შვენიო ჩვენ რაღაცა ვარჩევთ საკითხებს ერთმანეთს ვეკამათებით მე ვიდივარ ტელევიზორში გულს ვიხეთქავთ ვიღაცა მამას უთხრა მე ვარჩევთ ამან იმას როგორ მოუგო ერთი 6 ადამიანი ყავს ესე გაჩერებული გინდა თუ არა უნდა უსმინოთ მე ვიძახით მე კიდე დილის ხეთქვარი და გონია რომ აბა რა მოხდება და კაცმა ჩამოვიდა ორი დღე შეხედა და ლენინში ხართ ჩემო პატარებო ჩემო ნორჩო ლენინელებო გითხრა ლენინში ცხოვრობთო და ეხლა ეს კაცი ესე უპატივცებულა ჩვენ და არა ნუ ეხლა ლენინში რა ვერ დამთავრდება ლენინივით იმიტომ რომ ელემენტარულად ლენინი ლენინი მავზოლეუმშია და ამან კიდე ეს უნდა მოუფანტოთ როგორც ვიცი მე მოუფანტოთ უბრალოდ ზემო და უნდა გადმოყაროთ ასე რომ ნუ თვითონ დაკრძალვის ცერემონიას ნუ დიდხანს საცოცხლოს ერთი სახელიც და მეორეც მაგრამ ფაქტი არის რომ ესე იგი აი მართლა კიდე ვიძახი კომუნისტების ეპოქები შეიძლება დაიყოს ნაწილებად ხო ბოლო ეპოქა უკვე რაღაც კომუნისტები იყვნენ რა იყო ერთმანეთს რაღაც თომხალია ინერციით შენარჩუნებული ქვეყანა იყო რომელიც ნუ განუჩევად დაშლას ექვემდებარებოდა ხა თუ ლენინს მიყვებით შემდეგი ეპოქა უნდა იყოს სტალინი და ნუ სტალინი გავგიმზადაგე რომ ანუ მერაბიშვილს ქვეყანას პირველ პირად და ბაჩო ახალაია ფაქტიურად ანუ შემდეგ ეტაპზე გადადის რა კომუნისტებს ყველა ნამიჯის გავლას აპირებს რასაც უყურებ იმიტომ რომ და ნუ მე ბაჩო ახალაიებს და ალბათ ანუ მერაბიშვილებს რაღაც შეორა თაკთაკიშვილი და რაღაც ნუ აი ეს როგორა თქვა ხა რომანოვი და ესენი იყვნენ შემდეგ ბოლოთაობის კომუნისტები უკვე რბილების შედარებით ისინი ჩაანაცვლებენ ხო მაგრამ დაიშლებია და ოცოცი წამი დაიმიდა ბოლოს და თქვენი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პოზიცია და სერიალურად თუ ქვია ქვეყნის საჭირო და ქვეყანაზე საუბრის ქვეყანაზე საუბრის აი თქვენ მე მგონი საინტერესოა და რა მოლოდინი გაქვთ მოქალაქის როგორც მოლოდინი ამ ოქტომბრისა და საერთოდ აი უახლოეს მე მოლოდინი მაქვს ესეთი მე ვხედავ რომ მოსახლეობა ხალხს არ უჭერს ამ ხელისუფლებას ამას ძალიან თვალნათლი ვხედავ და ვხედავ კიდევ წეღან დავიწყე ამაზე საუბარი ვხედავ კიდევ რომ ამათ გადაწყვეტილი აქვთ რომ გააყალბონ ეს არჩევნები გლობალურად ყველა ღონეს ხმარობენ და მე ვხედავ იმას რომ დასავლეთი უფრო მკვეთრ განცხადებებს აკეთებს უკვე მთელ ამ ფონზე ყველაფრის მიუხედავად ყველაფერი დამოკიდებულია ქართველ ხალხზე. ჩვენი გასაკეთებელი არის არჩევნების. არჩევნებში რომ ესენი ვერ გამარჯვებენ, მე ამას ვხედავ. ხმების დაცვაზე მაქვს მელაპარაკი. ესე იგი, ოპოზიცია თუ რამეზე ახლა მუშაობს, ყველაზე ძლიერად უნდა იმუშაოს ამაზე, როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი ხმები და თვითონ მოქალაქემ ყველაზე კარგად ეს გეგმა უნდა ჩამოაყალიბოთ ახლა. როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი ხმები? ეს რეჟიმი დაშლილია, მე ასე ვფიქრობ, თავის ესენი ყველანაირი სერვისით, თავის მსახიობებით, თავის მომღერლებით, თავის მწერალ მუსიკოსებით, პოეტებით, თავის სხვა შორს ერთი ძალიან ესეთი ღირსშესანიშნავი გამოიკვეთა სახე ესეთი ცნობილი მაყურებლები, მათი ცნობილი მაყურებლები, რომლებიც გადაყავთ ამ ყვითელი ავტობუსებით და ხომ ყავთ ვარსკვლავები და ასე
ასე ვარსკვლავი მაყურებლები ყავთ, რომლებსაც ვცნობთ უკვე. ეს არ არის ლენინიზმი, ეს ხო ლენინიზმი, ეს ხო გავიარე. ვარსკვლავი მაყურებლები, ვარსკვლავი გაუხსნან ბარემ იმ თავის ცნობილ მაყურებლებს. შევხედავ, იმ ქალაქშიც ეს იყო, აქტივისტები წირო უყენიათ, რომლებმაც უნდა მუშტი აღმართონ დრო, შეიქმნიან რაღაც. ცნობილი კაშის დამკვრელები. ცნობილი მაყურებლები ყავთ უკვე, ვარსკვლავი მაყურებლები ყავთ. რა ქვია მას? მიკროფონები ქვია, მიკროფონები თუ კლავეთ აშ უკვე. არა, ვიცი ეგ ის სხვათა შორის ამის წინ მოკაცრავად. როდესაც გერმანიის ნაკრები და მსოფლიო ნაკრები ფეხბურთი ათამაშეს, დოკუმენტურია და მარტო ხატრული ფილმი არ არის. გახმოვანებაში ჩადებული ჰქონდა ეს დიდი ის, რომ გერმანიის გვარებს უაცხადებდნენ, როგორც მთელი სტადიონი, იმიტომ რომ სტადიონზე იმყოფებოდნენ არა მარტო გერმანელები და ეს ხო და როგორ გუგუნებდა და ნუ ეს ძალიან ცნობილი ის არის, ხა პიატეხნოლოგია. ამის წინ გამოიყენეს ამათაც. ჩვენ აგერ ვისმენთ რა. ისეთ რაღაცებს ვისმენთ უკვე, რომ რუსი ფეხბურთელი შევჩენკო, ხო ამას აცხადებს საზოგადო ეხა რეალტივი როგორ რეალტივს ყველაფერს შეუძლია გამოაცხადოს, ნუ შუბზე ძარღვი არა აქვს და ნუ ნამუშა პირველ საზოგადოებრივ რომელიც ცდილობს რომ დაბალანსებული იყოს რა რუს ფეხბურთელი შევჩენკო და ამ სამდეჯერმე იმეორებ ხო მათი ახლა სათვალისწინებთ რომ მათი ისტორია ეციეღბელი კიევის რუსეთიდან გამოდიან ესენი კიევის რუსეთის უკაცრავად ფეხბურთელი შევჩენკო ამას ამბობდა აი მოდი ესე ვთქვათ რა ეხლა თუ რაღაცა იყო ანტირუსული აი სახელმწიფოთ ანტირუსული საქართველოსში სააკაშვილის ხელში ყველაფერი დაიშალა ეს გუამი იყო უკრაინა მოლდოვა აზერბაიჯანი საქა ყველანაირი კავშირები ყველგან დაიშალა ხო მაიცეთ უბრალოდ რასელი დაჭამიშა თავხელზე რომელიც რუსებს აგინებს და ჩიორათაქტაკშვილი რომელიც თვალებს უბრიელებს რუსებს რა არეშენია რუსებს ამ ჩიორას თვალებს როეშინოდეს გამიხარდებოდა მართლა ვიწყვი მართლა ვიწახდი რა მოგვეგოისომი გამიხარდე ვის ეწინებოდა ხო არეშენიათ რა ეს ახლა ჩემთან რო იყავ ჯიქში გულში ჯიღებს ხო არა ეს არაფერი გიგადასაძე როდესაც 92 წელს დაღუპული სურათები მიქონდა ტელევიზიაში იდგა იქა კიბერში ჩამოდიოდა რა საკეთებდეთ კი და ხიტხით შოუს ამზადებდა რა და ახლა დღეს გახდა ნუ აი წერი მოუშვიებს ხიტხით შოუს აკეთებდა რა ანუ ამზადებდა ხიტხით შოუს რა გომების სურათები დაუპული ბიჭების სურათები და დღეს დგას და მე ვარ რუსეთის აგენტი და ეს კიდე თუმე ის არის რამდენჯერმე ტანკოშა გაჭყლეტილი ესე კი გავს გაჭყლეტეს ტანკისას მართლა რა ეს ანეკდოტი რა მე დამხრუტეს იყო ნუ დახრუტელია რა რამდენჯერმე ანუ ახლა როგორ ხდება ესა რა ინა და რა არის შენი მაინც როგორც მოქალაქის როლი ეხლა მოგეტყვით რა მოდი გავიხსენოთ მრგვალი მაგიდის არჩევნები და ყველაზე ესეთი ოპტიმისტი მრგვალი მაგიდის წარმომადგენლებიც კი ვარაუდობდნენ რომ აუ 30% რო აგვაღებინარ გავარდა უცხო თოფივით და 70% აიღო რგვალმა მაგიდან პრეზიდენტი კიდე მეტი იყო მერე რა სააკაშვილი მოვიდა ხა კი ელოდებოდა პირველ არჩევნებში დითხოს მარა ნუ ხა 97% სხვაჩო შევარნაძეც რა მოდი ესე ვთქვათ რა ყოვლად მიუღებელი სამოქალაქო ომი რაღაც ჩამოდის შევარნაძე მარა იმდენად ცოტაი გაყალბების მომენტები უკვე დაიწყვის ახალი და მარა საკმაოდ მაღალი პროცენტი მიიღო იცით ჩემში არსებულმა ბევრი სრულიად რომისთვისაც შევარნაძე მიუღებელი ადამიანი იყო ისეთ ამისას ხმა რომ მართლა გამიკვირდა მიიღო საკმაოდ მაღალი პროცენტი ხა 80 დაიწერა მარა ნუ 60 ალბათ მაინც მიიღო რა სააკაშვილმა მიიღო უპრეცედენტო 97% გონი თან გაუყალბებლად აბსოლუტურად რა. აი ხლა ციცით რა არის განწყობა გვაქვს რომ აი ჩვენ თბილისში კი მარა აი მარნეულში რა იქნება ახალქალაქში რა იქნება ზუგდიდში რა იქნება აი ჯერეს რა საშინელებაა რომ ზუგდიდი განსაკუთრებულ ქალაქად აქციეს რა და მოდი ხა ძველი სახელი და ახალ სახელზე საუბრობ და ირაკლი ალასანია თურმე ძველი სახელი ახალი სახელია როლანდ ახალაია პროგრესი რა როლანდ ახალაია გონი კომკავშირის დივნობიდან და ჩეკას და დახრეტა და გეკა ჩეკა არაფერი არ გამოუტოვებია ხო და ახალ სახელ თეატრულუკიანია ძველი სახელ ხათუნა გოგორიშვილი ახალი სახელი ნუ არ არის ეგრე რა ეხლა როგორ შეიძლება ეს იბოლობით არა იმედიანად ხარ ძალიან იმედიანად ვარ იმიტომ რომ ყველა საქართველოში ხდება ერთი და იგივე რა აჭარის მაღალმთიანეთში რო არ ყოფილიყავი ხო არ ვიტყოდი რომ ესე აჭარის მაღალმთიანეთში ხდება ის რაც ხდება ჩემ საცხოვრებელ სახლში აბსოლუტურად ვიღაც კოორდინატორის გარდა ყველა ადამიანი არის პროგრესული საქართველოში. ეხლა რა უნდა უძახო იქ მარნეულში გლეხკაც რომ ივანიშვილი არის ეს ცუდი ადამიანი, რომელსაც უნდა რუსეთი. ხა თუ გონიათ რომ ის გაბრაზდება ამით რომ ივანიშვილს თურმე რუსეთთან მეგობრობა უნდა, ხო? ძალიან ცნებია. მე თუ მკითხავ, კურიერი უნდა თარგმნო და მარნეულში და ახალქალაქში აყურებინო ყოველ დღე. მოიწურა ჩვენი დრო. მოდიშთ. არა, ვირიქით მე ასეთ იმედიანოთზე მინდა დავასრულო და ესე ვთქვათ, მეგონი რაც მე გქონდა საინტერესო შეფასდა დღეს ყველაფერი, მაგრამ განსაკუთრებით მე მინდა ბოლოს ერთ დასკვნამდე მივედით, რომ ეს ძალიან კაი ადამიანი, ეს ბატონი რიკარდო მილიორი არ არის ბატონებო სულელი ადამიანი. აი, არ არის სულელი ადამიანი. აი, არ არის სულელი ადამიანი და ასეთ ოპტიმისტურ ნოტაზე დავასრულოთ და ხვალ 8 საათზე კიდევ შევხვდებით.